2019 წლის პირველ კვარტალში ქართული ბიზნესის განწყობის ინდექსი შემცირდა და 22.6 პუნქტის შეადგინა, რაც წინა კვარტალს თუ შევადარებთ, 7.4 პუნქტით გაუარესებული მაჩვენებელია. ეს გამოკითხვა ISET-მა ჩაატარა. გამოკითხული 44 მსხვილი და 116 მცირე ზომის საწარმო საკუთარი განვითარების პერსპექტივებს ბოლო 2 წლის განმავლობაში ყველაზე პესიმისტურად აფასებს ამ კვლევის მიხედვით. კვლევის მიხედვით, რომელსაც ISET-ია და ISET-ი ატარებენ ყველაზე პესიმისტურად არსებულ ვითარებას წარმოების და სოფლის მეურნეობის სექტორის წარმომადგენლები აფასებენ, რამ განაპირობა კრიტიკული პოზიცია და განწყობა, ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ შემდეგ სტუმართან. ლიკა გოდერძიშვილი ISET-ის კვლევით ინსტიტუტიდან გვერდება ეთერში, მკვლევარი, მადლობა ლიკა გადაცემაში მობრძანებისთვის. დასაწყისში ანა მახსენა ის შემცირებული მაჩვენებელი, რომელიც ამხელა კლება მე მგონი ანუ პოზიტიურად არა, უარყოფითად ინდექსი არ ქონია. რა იყო მთავარი განმაპირობებელი კვლევის მიხედვით რა მიგნებებს ვაწყობთ? პირველ რიგში დიდი მადლობა ჩვენი კვლევით დაინტერესებისთვის კიდევ და კიდევ. რა თქმა უნდა, დაგეთანხმებით იმაში, რომ კლება ფიქსირდება საკმაოდ დიდი. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ თუ შევხედავთ ტენდენციას, ბიზნესის განწყობის ინდექსი იკლებდა და შეინარჩუნა ეს კლება, მაგიტომაც ჩვენს ახალ ანგარიშს დავარქვით ჯიუტი პესიმიზმი, ასე ვთქვათ. თუმცა რაც გამოარჩევს ამ კვლევას, აი ამ პესიმიზმის მხრივ არის ის, რომ ძალიან ბევრ სექტორში აღინიშნება ეს პესიმიზმი და თვითონ ამ ქვეინდექსებშიც ყველა ინდექსი არის შემცირებული, რომელიც შეადგენს რა ტიპის კვლევა არის? ეს იყო გამოკითხვა უბრალოდ, როდესაც მოლოდინებს აფიქსირებდნენ ბიზნესები, თუ იყო ჩაკითხვები, როცა შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ ჩვენი მაყურებლებისათვის რა განაპირობებდა ამ განწყობებს? ეს იყო რეგულაციებზე დამოკიდებული პირად, თქვათ, ბიზნესის განვითარებაზე, ზოგადად რეგიონში არსებულ მდგომარეობაზე, რა ტიპის კვლევა ჩატარდა, რა ინფორმაცია შეაგროვეთ? ჯერჯერობით ჩვენი კვლევა მხოლოდ სტანდარტულ კითხვას ეფუძნება. ეს კითხვარი ეხება სამ კატეგორიას, ასე ვთქვათ, კითხვების არსებობს. პირველი ეხება მიმდინარე მდგომარეობის შეფასებას, სადაც ბიზნესის წარმომადგენლები აფასებენ წინა 3 თვის განმავლობაში, როგორი იყო მათი ბიზნესის აქტიურობა. ეს აქტიურობა განისაზღვრება როგორც პროდუქციის გამოშვებით, ან ბრუნვით, ან მუშახელის ზრდით, კლებით, ასე ვთქვათ, აი ამ კითხვებით, კითხვარით ვეკითხებით მიმდინარე მდგომარეობის შესახებ. უკვე შემდეგი მეორე კატეგორია ეხება მოლოდინებს, სადაც უკვე ვაფასებთ შემდეგი 3 თვის განმავლობაში როგორი იქნება აქტიურობა იმავე კატეგორიის კითხვებით და ასევე ვეკითხებით როგორია თქვენი მოლოდინები ფასებთან მიმართებაში, ანუ როგორ შეიძლება ფასების დისტენდენცია იქნება თქვენი აზრით თუ კლების. სამწუხაროდ მიზეზებს ფაქტობრივად არ ვეკითხებით, იმიტომ რომ სტანდარტული კითხვარია, რომელსაც შემდეგ გვიგზავნიან და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ჩავთვალოთ ხოლმე კომპანიები ამ ჩვენს გამოკვლევაში და რა თქმა უნდა თუ ეს იქნება ძალიან დიდი კითხვარი, ისინი უფრო რაღაც ეკნებათ თავის არიდების ტენდენცია და სავალდებულობა ამერწევში არ აქვს. ამიტომ ფაქტობრივად მიზეზებს და გამომწვევ ფაქტორებს ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ ავხსნათ, რა თქმა უნდა ყველაფერში შეიძლება ვერ დავამტკიცოთ ეს მიზეზები, თუმცა მაინც ვცდილობთ ხოლმე რომ ჩვენი ვარაუდები რაღაც პროცენტად შეიძლება სუბიექტური იყოს, თქვათ რაღაც ბიზნესის განწყობა, ხო, მაგრამ ერთობლიობაში ჯამში მაინც ასახავს სურათს, რომელიც რეალურად ბაზარზე 116 მცირე ზომის და 44 მსხვილი საწარმო გამოკითხული რაღაცა ტენდენციას და ერთი დავამატო ერთი ფაქტორი. ჩვენი საწარმოები, ვინცაც გამოვკითხეთ, ვინც გამოვკითხეთ, ფაქტობრივად იმეორებენ იმ სტრუქტურას, რაც გვაქვს ეკონომიკაში სექტორების მიხედვით. ანუ ეს წილები არის იგივე. ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ და ვივარაუდოთ, რომ არის წარმომადგენლობითი და შეგვიძლია დავეყრდნოთ აი ამ ჩვენი კვლევის შედეგებს. თითქმის ყველა მართლობას მოიცავთ სოფლის მეურნეობა, ვთქვათ, წარმოება და ასე ვაჭრობა, მომსახურების სფერო. რა თქმა უნდა, გვაქვს სხვა კატეგორიაც, რომელშიც შედიან უკვე ისეთი კომპანიები, რომლებიც არც ერთ სექტორს არ მიეკუთვნებიან. კარგი, საერთო ტენდენცია ვთქვით, რომ მათ შორის ყველაზე ვთქვათ მეტი კლება, სწორედ სოფლის მეურნეობის სექტორის წარმომადგენლების მხრიდან იყო დაფიქსირებული ამ გამოკითხვის და შემდეგ. ხო, მოლოდინების ნაწილში. მოდი ხა მივყვეთ სწორედ სექტორების მიხედვით და სფეროების მიხედვით, რა მაჩვენებლები გვაქვს კვლევის თანახმად? კი ბატონო, მხოლოდ მოლოდინებზე ვკონცენტრირდეთ თუ მიმდინარე მდგომარეობაც განვიხილოთ? მოლოდინებზე და მიმდინარე მდგომარეობასთან შევადაროთ თავის მიმდინარე მდგომარეობით დავიწყებ და რაღაც მომავალისკენ გადავინაცვლებ. მიმდინარე მდგომარეობაში ძალიან ბევრ სექტორში ქონდა შემცირება, შემცირების ტენდენციით ხასიათდება, ასე ვთქვათ, მომსახურების სექტორის განწყობა, სოფლის მეურნეობის, საცალო გაყიდვების, ანუ იგივე ვაჭრობის და მშენებლობის. ანუ მშენებლობა, რა თქმა უნდა, ინტუიციურად ხსნით ამას ყველანაირად, რადგან ქონდა ძალიან ბევრი რეგულაცია და მიმდინარე მდგომარეობას პესიმიზმით აფასებენ, ასე ვთქვათ. ვაჭრობას ყოველთვის უკავშირებთ წყიდულობით უნარიანობას და თუ ჩავხედავთ, ასე ვთქვათ, ხელისშემშლელ ფაქტორებს, რომლებიც ბიზნესს დასში უშლის ხელს, რომელსაც ჩვენი კვლევა მოიცავს, ასევე იქ ვნახავთ, რომ ბიზნესის წარმომადგენლები ასახელებენ მოთხოვნის მცირე რაოდენობას მათ პროდუქციაზე, ამიტომ შეგვიძლია
არა მარტო დიდი ბიზნესიც და მცირე ბიზნესიც, ანუ იქ გაშლილი გვაქვს ორივე და ნახავთ რომ ორივეგან ესეთი ტენდენცია ფიქსირდება და შეგვიძლია ამას ასე ვთქვათ მივაწეროთ აი ამ ვაჭრობის სფეროს ესეთი პესიმიზმი. მომსახურების სექტორი ფაქტობრივად გასაკვირია იქიდან გამომდინარე რომ თუნდაც მომსახურების სექტორში შეიძლება შევიდეს რესტორნები და ტურიზმი, რესტორნები, დიახ, სასტუმროები, სადაც ნახეთ რომ მაგალითად იანვარში მქონდა საკმაოდ დიდი ზრდა და ეკონომიკის ასე ვთქვათ შეუწყო ხელი ამ დარგმა და ასე ვთქვათ ვერ ვხსნით რატომ შეიძლება რომ ეს პესიმისტური განწყობა გქონდეთ და მომავალშიც პესიმისტურ განწყობას აფიქსირებენ, ანუ არელიან რომ დიდად გაიზრდება მათი აქტიურობა, ბიზნესის აქტიურობა. სოფლის მეურნეობაშიც შეგვიძლია ვთქვათ რომ ბიუჯეტი გაზრდილია, ძალიან დიდი ძალისხმევა მოდის, რამდენი შეხვედრა ტარდება, სულ ფაქტობრივად სოფლის მეურნეობის სექტორზეა საუბარი და აქაც ფაქტობრივად არ არის ინტუიციური ასეთი პესიმიზმი, თუმცა მიმდინარე მდგომარეობაში პესიმიზმი ასე ვთქვათ ახსნადია, იქიდან გამომდინარე რომ მქონდა ძალიან ბევრი პრობლემა სოფლის მეურნეობაში, არ იყო გამოშვება ძალიან მაღალი, შემცირების ტენდენციით ხასიათდებოდა 2018 წლის განმავლობაში და შეიძლება აი ამას მივაწეროთ. მოლოდინებსაც შეეხება, აი აქ მინდა გამოვყო, ფაქტობრივად გავაგზავნებ, აღარ დაგელოდეთ, აქ მინდა გამოვყო ფინანსური და მშენებლობის სექტორი, რომლებიც ზრდას პროგნოზირებენ, ასე ვთქვათ, ისინი ოპტიმისტურად არიან განწყობილები მომავლის მიმართ. ფინანსურ სექტორში მიხედვით იმისა, რომ რეალურად რეალურად 2019 წელი ძირითადად ამ სტუდიაში ბევრს საუბრობთ იმაზე, რომ ბევრი სიახლე შევიდა ძალაში, რეგულაციებს გულისხმობ და ყველა ასე თუ ისე მაინც მივიდა სამშენებლო. რეგულაცია დადებით იქნება თუ უარყოფითი, მაინც რეგულაცია და მაინც დოჭირდება იმისთვის, რომ შეეგუო ამ ყველაფერს. თუმცა შეიძლება ის ვივარაუდოთ, რომ უკვე იმდენი ხნით ადრე ანონსდებოდა ეს ყველაფერი, რომ რაღაც შეგუებლობა დაიწყო, მაგრამ მაინც ფაქტობრივად ვერ ვხსნით ზუსტად რატომ შეიძლება ესეთი ოპტიმიზმი იყოს. თუმცა ერთი ფაქტორი შეიძლება გავითვალისწინოთ მშენებლობაში, ყოველთვის დასაწყისი წლის არის ხოლმე აქტიური, დიახ, გაყიდვების მხრივ, ნუ მესამე კვარტალში გვაქვს ხოლმე უფრო რაღაცა შემცირების ტენდენცია და მაგიტო შეიძლება აი ამ ტენდენციას მივყვეთ და ამით აიხსნას, რომელიც უკვე ჩვენს სხვა კვლევას ეხება, ამიტომ არ ჩავალ დეტალებში, თუმცა მაინც ზუსტ ფაქტორებს ფაქტობრივად ვერ გამოვკვეთ. ფინანსურ რომ ეს დადებითი მოლოდინებაც აუხსნელი არ იყოს გამართულდება ნამდვილად. ფინანსურ სექტორსაც შეეხება საპროცენტო განაკვეთის, ანუ საპროცენტო შემოსავლების ზრდა ფიქსირდებოდა იანვარში და შეიძლება ვთქვათ, რომ აი ამაზე დაფუძნებით უფრო ოპტიმისტურად არიან განწყობილები. ზრდა მიმდინარე მდგომარეობაში, ვინც გამიკეთენ კომპანიები, ანუ მიმდინარე მდგომარეობის დადებითი შეფასება რომელიმე სექტორს ჰქონდა თუ არა? ჰქონდა მრეწველობას, თუმცა აქაც საინტერესოა ის ვამბობთ, რომ აი ეს ბოლო კვლევა სულ თავდაყირა აყენებს ამ ჩვენს მოლოდინებს და ჩვენს შეფასებებს, იმიტომ რომ მრეწველობაშიც ვნახეთ, რომ ექსპორტი რაღაცა შემცირებული იყო და პირიქით რაღაც შემცირების ტენდენცია უნდა ყოფილიყო, თუმცა ისინი მაინც ოპტიმისტურად არიან განწყობილები და კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს თქვენს წინადადებას და თქვენს აზრს, რომ ეს სუბიექტური შეფასება ბიზნესების მხრიდან და ისინი ანუ თავიანთი აქტიურობის და გამოშვებაზე დაფუძნებით აფასებენ ამ ყველაფერს. ლიკა, რამდენად არის სხვაობა მსხვილ და მცირე საწარმოებს შორის მოლოდინებში და იგივე ზრდის აღწერისას მათ მონაცემებში? რამდენად სიმპტომატური არის, რომ თუ პრობლემა აქვს მსხვილ საწარმოს, პრობლემა იქნება მცირესაც და პირიქით, თუ მცირე ვთქვათ კომპანიას ექნება პრობლემა, მსხვილსაც იგივე სახის პრობლემები უდგას. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, მინდოდა ამაზეც ყურადღების გამახვილება. აი აქ უკვე ესეთი სხვადასხვა მაჩვენებელი არ გვაქვს, იმიტომ რომ მსხვილი კომპანიების შემთხვევაში მოლოდინების მიმდინარე მდგომარეობაც შემცირების ტენდენციით ხასიათდება და ისინიც ბევრ პრობლემას ასახელებენ თავიანთი ბიზნესის განვითარებისთვის, რაცაც ვერ ვიტყვით შედასაშუალო ბიზნესის წარმომადგენლებზე, რომლებიც უფრო პოზიტიურად არიან განწყობილები. მოსალოდნელიც არის შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ძალისხმევა მოდის შედასაშუალო ბიზნესის განვითარებაზე, ბევრი პროექტი კეთდება, ბევრი საერთაშორისო გრანტი და სესხები გაიცემა, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, კიდევ რჩება ის პრობლემები, რომ თვითონ პროცედურული პრობლემები როგორ შეიძლება მათ მოიპოვონ თავიანთი სესხები, ბიზნეს სესხები, ასე ვთქვათ, მაგრამ ვთვლი რომ რაღაც გარკვეული დროის განმავლობაში ეს ტენდენცია მაინც უფრო და უფრო მეტად პოზიტიური გახდება. ამ კვლევის ავტორები რომ რეალურად ის სხვაობა, რაც მსხვილ და წვრილ ბიზნესებს შორის შეიძლება არსებობდეს, ეს არის სწორედ პროგრამების დამსახურება და ანუ ფულთან წვდომის შესაძლებლობა, რომელიც ამ პროგრამირებელი ფაქტორი აუცილებლად ეს არის. პრობლემატიკა რა არის ბიზნესების განვითარების ხელი შემცველი ფაქტორები ამ შემთხვევაში მსხვილი ბიზნესისთვის და მცირე ბიზნესისთვის? კი ბატონო, ანუ ჩვენი კვლევა აი ამ საკითხსაც ფარავს, ჩვენ ვეკითხებით კომპანიებს თუ რას ფიქრობთ რომ თქვენი ხელშემშლელი ფაქტორია და გვაქვს რამდენიმე ჩამონათვალი, ასე ვთქვათ, რამდენიმე პასუხი. მსხვილიც და საშუალო და მცირე ბიზნესიც ასახელებს, რომ
პრობლემა მათ წინაშე დღეს რაც დგას არის მოთხოვნის სიმცირე ბაზარზე. შემდეგი მეორე კატეგორია უკვე მოდის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, ისევ და ეს რა თქმა უნდა გრძელვადაში უნდა აღმოიფხოს, იმიტომ რომ ერთ-ერთ თვეში და მე-2 წელიწადში აღმოფხვრადი ალბათ არ იქნება. თუმცა მაინც მოთხოვნის სიმცირე სახელდება. მანამდე ფინანსებზე ხელმისაწვდომობა იყო და დღეს უკვე შეიცვალა ეს ტენდენცია ბოლო კვლევის მიხედვით. ანუ რეალურად უკვე მომხმარებელთან დამოკიდებულია დიახ ეს ყველაფერი და ფაქტობრივად კონკურენტუნარიანობას ვერ უწევენ სხვა პროდუქციას, იმპორტირებულ პროდუქციას, ესე გამოდის, რადგანაც შეჯამებისას იმ წინა კვლევებთან რომ შევადაროთ ეს მონაცემები აღვნიშნეთ რომ ყველაზე დაბალი არის საბოლოო შედეგი, მაგრამ სხვაობა 7 და 4/10 პუნქტით არის შემცირება. სხვაობით რომ შევხედოთ, ანუ ის კლება რომელიც დაფიქსირდა, კლების წილი რამდენად არის რეკორდული ამ შემთხვევაში, რამდენად არის ყველაზე მაღალი, თუ დღეს ყველაზე დაბალი მონაცემები გვაქვს მიღებული და ხომ არ არის ეს თქო სეზონურობით განპირობებული იგივე არა, იქ რომ პირველ კვარტალზე საუბრობთ და სხვადასხვა ბიზნესების პირველი კვარტალი სხვა გამოწვევებს უკავშირდება, ვიდრე თქვა სხვა რომელიმე პერიოდი წლის და ასე შემდეგ. აი ამ ნაწილში ტენდენცია რამდენად არის გაზრდილი კლების. კი ბატონო, მივხვდით თქვენს შეკითხვას. რაც შეეხება სეზონურობას, მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ბიზნესის განწყობის ინდექსი სეზონურობით არ ხასიათდება, რასაც ვერ ვთქვით სხვა ინდექსებზე, რომელიც გვაქვს კვლევაში, რადგან კომპლექსური მაჩვენებელია ძალიან ბევრ სექტორს მოიცავს, ბევრ კომპანიას მოიცავს და უკვე რაღაცნაირად აბალანსებენ ესენი ამ სეზონურობას, იმიტომ რომ სხვა სექტორის წარმომადგენლები არიან, სხვა სახის ბიზნესში არიან ჩართულები. აი ამ კლების ტენდენციას თუ შევეხებით, ანუ ვერ ვიტყვით რომ რეკორდული კლება არის, რაღაც დაახლოებით შეიძლება იმავე კლების მაჩვენებელი გქონდა სხვა პერიოდებშიც, თუმცა რეკორდული და აღსანიშნი არის ის, რომ ეს კლება გრძელდება და გრძელდება დიდი პერიოდის განმავლობაში, ტენდენცია არ იცვლება სამწუხაროდ. ჯიუტი, პესიმიზმი. შეგვიძლია კიდევ ერთხელ უწოდოთ. თუმცა კომპანიები ფაქტიურად იქ შემთხვევაში ჯიუტ ოპტიმიზმს აფიქსირებენ, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ახსნა ცოტა რთულია. მომსახურების სექტორი გამოკვირდა ძალიან რა გამოკვირდა მომისმენია სტუდიაში, მაგრამ აი მომსახურების სექტორი ძალიან გამოკვირდა, რომ ეს პესიმისტურად არის განწყობილი, იმიტომ რეალურად თქვა ეს არის სექტორი, თქვა ტურიზმი, სასტუმროები, რესტორნები, რომელიც ყველაზე სწრაფად იზრდება, თუნდაც ინვესტიციების კულტურით. წარმატებას უსურვებ ყველა იმ კომპანიას, ვინც ესე ჯიუტეთ ოპტიმისტურად არის განწყობილი, რა თქმა უნდა, მხოლოდ გაგვეხარდება. თქვენ წარმატებები და კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო ინფორმაციას ველოდებით მუდმივად თქვენგან. ნიკა გოდერძიშვილი ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარი იყო საქმიანი დილის სტუდიაში.